პატარა ბეგლიარის მცხოვრებლები სოფელში არსებულ პრობლემებზე საუბრობენ. ისინი წლების განმავლობაში დაზიანებული გზების რეაბილიტაციას ითხოვენ. მიუხედავად მათი მოთხოვნისა, სოფელში დღემდე არაფერი შეცვლილა. პატარა ბეგლიარის მცხოვრებლები ადგილობრივ ხელისუფლებას საკითხზე დროულ რეაგირებას სთხოვენ. გარდა სარეაბილიტაციო გზისა, ისინი შიდა ქუჩებზე გარეგანათების არქონასაც უჩივიან და ამბობენ, რომ ცენტრალური ქუჩის მსგავსად სოფლის დახმარების პროგრამის ფარგლებში გამოყოფილი თანხებით გარეგანათების კეთილმოწყობა მოითხოვეს. რიგი ინფრასტრუქტურული პრობლემების გადაწყვეტას ისინი უმოკლეს ვადაში ითხოვენ. სოფელში 126 ოჯახი ცხოვრობს. სოფლის გზა არასოდეს გაკეთებულა. ყოველ წელს მოდიან, გვეუბნებიან, მალე გაკეთდება, მაგრამ 10 წელია ამ მოლოდინში ვართ. ქუჩები სულ ტალახიანია, მანქანები და ფეხით მოსიარულეები ნორმალურად ვერ გადაადგილდებიან. ძირითადი პრობლემა, რაც ჩვენ გვაწუხებს, ეს გზაა. მეორე ხარისხოვანია გარეგანათება და ინტერნეტი, რომელიც სოფელში არ არსებობს. ვითხოვთ, რომ ამ პრობლემების ნაწილი მაინც მოაგვარონ. ქუჩები იმდენად დაზიანებულია, რომ ტრანსპორტიც არ დადის. ძირითადი პრობლემა დაზიანებული გზებია. ოდნავ წვიმის დროს ქუჩები ტალახდება და ვერ მოძრაობთ. ჩვენ მარნეულის რაიონში ვცხოვრობთ, მაგრამ ნორმალური პირობები არ გვაქვს. სულ ჭირდებიან გავაკეთებთ, მაგრამ ჯერ არაფერი გაუკეთებიათ. თქვა მხრივ, ყველაფერი რიგზია, წყალი და გაზი გვაქვს. მხოლოდ გარეგანათებისა და ქუჩის კეთილმოწყობას ვითხოვთ. პატარა ბეგლიარში არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით ინფორმაცია ადგილობრივ ხელისუფლებაში უკვე აქვთ. ქუჩის მოასფალტება და გარეგანათების გაგრძელების კეთილმოწყობა წლევანდელ ბიუჯეტში ჩაისვა. როგორც ჩვენთან საუბრისას გამგებლის წარმომადგენელმა წერეთლის ადმინისტრაციულ ერთეულში შალვა კუპრაშვილმა აღნიშნა, ადგილობრივი ბიუჯეტიდან გზის კილომეტრნახევრიანი მონაკვეთის მოსაასფალტებლად 397,000 ლარი გამოიყო. რაც შეეხება გარეგანათების ჩიხებში დამონტაჟებას, ადგილობრივმა მოსახლეობამ სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში გამოყოფილი 8,000 ლარით გადაწყვიტა. ამ გზაზე გამოიყო ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაახლოებით 397,000 ლარი, რომელიც დაიხარჯება მოასფალტებისთვის. ეს თანხა ოფნის დაახლოებით კილომეტრ ნახევრამდე რა, ეს მთლიან სოფელს გაევლის, პატარა ბეგლიარის მონაკვეთს. და რაც შეეხება სოფლის პროგრამით გათვალისწინებულ თანხას, ამ სოფელზე არის გამოყოფილი დაახლოებით 8,200 ლარი, რომელიც მოხმარდება გარეგანათების გაგრძელებას. ცენტრალური ქუჩა ჩვენ გავანათეთ წინა წელს და ეხლა შევალთ ჩიხებში. სარეაბილიტაციო სამუშაოები უახლოეს მომავალში დაიწყება. მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგეობი სოციალური სამსახურის უფროსმა მამუკა აროშიძემ მარნეულის ტერიტორიულ ერთეულში შემავალი სოფლების რწმუნებულებს სამამულო ომის ვეტერანებისთვის გადასაცემი სამედიცინო ვაუჩერები გადასცა. ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის ინიციატივით დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით მარნეულში მცხოვრებ 17 ვეტერანს ვაუჩერები გადაეცემათ, რითაც 150 ლარის ფარგლებში შეეძლებათ აფთიაქიდან მედიკამენტების აღება. ვაუჩერთან ერთად პრეზიდენტის მისალოცი ბარათიც გადაეცემათ. დარწმუნებული ვარ, რომ ეს საჩუქარი თითოეულ სამამულო ომის ვეტერანს გაუხარდება. დიდი მადლობა ყველას, ვინც მათზე ფიქრობს და ახალისებს საჩუქრებით. მარნეულში 26 მაის საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის 25 წლის თავისადმი მიძღვნილი გრანდიოზული ღონისძიება გაიმართება. ღონისძიების პირველი ნაწილი დატვირთული იქნება სხვადასხვა აქტივობებით. მოსულ სტუმრებს საშუალება ექნებათ დაათვალიერონ სპეციალურად ამ დღისთვის თავდაცვის სამინისტროს მიერ გამოფენილი სამხედრო ტექნიკა. ღონისძიების მეორე ნაწილი კულტურულ ღონისძიებას დაეთმობა, რომელიც 14 საათზე დაიწყება. მაყურებლის წინაშე წარსდგებიან როგორც ადგილობრივი, ისე მოწვეული შემოქმედებითი ჯგუფები. წლევანდელ ღონისძიებაში მონაწილეობას მიიღებენ შავფაროსნები და ჯგუფები ჩვენებურები, რომელიც მაყურებელს დაუვიწყარ თეატრალიზებულ მსვლელობას შესთავაზებენ. დაგეგმილია გრანდიოზული ღონისძიებები სხვადასხვა მიმართულებით. დილიდან დაიწყება 12 საათზე სხვადასხვა აქტივობები, 2 საათზე იქნება კონცერტი, მონაწილეობენ როგორც ჩვენი ადგილობრივი კოლექტივები, ისე მოწვეული სტუმრები იქნებიან და შემდეგ და გაგრძელდება დაახლოებით 2-3 საათის განმავლობაში. მთელი დღე იქნება აქტივობები დატვირთული, შეუძლიათ მოვიდნენ როგორც ახალგაზრდები, ბავშვები, ისე მოწვეული სტუმრები და უფროსები. ძალიან დატვირთული დღე იქნება. მინდა რომ ვისარგებლო შემთხვევით და მიულოცოთ
ჩვენს მოსახლეობას ყველას თავისუფლების 25 წლისთავი, თავისუფლების აღდგენის 25 წლისთავი და არამატო ჩვენს მოსახლეობას, მთლიან საქართველოს. ასევე მინდა აღვნიშნო, დღეს გვიან საღამოთი გადაიკეთება თავარი რუსთაველის ქუჩა, სენა დაიდგმება მუნიციპალიტეტის წინ, გამგეობის წინ, როგორც ღონისძიებებზე ხდება ხოლმე და ხოლმე მთელი დღის განმავლობაში გადაკეთილი იქნება საღამოვდის, მანამ ღონისძიება არ დამთავრდება, გადაკეთილი იქნება რუსთაველის პროსპექტი მუნიციპალიტეტის გამგეობის წინ. ხრამეთ მაის ქალაქ ბათუმში მსოფლიო თამაშების ფარგლებში გამართულ ტურნირში მონაწილეობა მარნეულის კლუბ ჩემპიონის სპორტსმენებმაც მიიღეს. მათ სპორტის სახეობა კიმბოქსინგში წარმატებულად იასპარეზეს და მარნეულში 4 ოქროსა და 2 ვერცხლის მედლით დაბრუნდნენ. როგორც თავად სპორტსმენებმა აღნიშნეს, მოწინააღმდეგეების სიძლიერის მიუხედავად მათ დამარცხება მაინც შეძლეს. სპორტსმენების შედეგების კიდევ უფრო გაუმჯობესებას მომავალ ტურნირებზე შეეცდებიან. ჩატარდა 19 მაის მსოფლიო თამაშები ქალაქ ბათუმში, სადაც მონაწილეობა მიიღეს რამოდენიმე ქვეყანამ: აზერბაიჯანმა, სასომხეთმა, საქართველომ, კიტაიამ, კორეიამ, იყო რამოდენიმე სახეობაში თურქეთმა, ირანმა, კიკბოქსინგში, მუიტაიში, უშუ სანდაში, კარატეში, კარატედოში. ძალიან დიდი გრანდიოზული შეჯიბრი იყო და იყო კატარის პრინცესა ჩამოსული. და იყო ბევრი, ძალიან ბევრი მაყურებელი. ჩატარდა შეჯიბრი, ჩვენმა მონაწილეობა მარნეულიდან იყო 3 გუნდი. ჩამოვედით კარგი შედეგებით, 3-ვე გუნდი. ჩემი ბავშვი იყო 7, სულ წაყვანილი სპორტსმენი, რომელმაც მიიღო მონაწილეობა ყველა სპორტსმენმა. აქედან 4 პირველი ადგილი დავიკავეთ, 2 მეორე, ერთმა წააგო. მაგრამ ვარ კმაყოფილი ამ შედეგებით და კიდევ ვეცდებით, რომ უკეთესი შედეგები დავდოთ მომავალში. დიდი მადლობა სპორტსკოლას და ხარდაჭერისთვის და მარნეულის გამგეობას დიდი მადლობა დახმარებისთვის. შეჯიბრი იყო ბათუმში, პირველი ადგილი ავიღე, კიკბოქსში გამოვიდი, ძლიერი იყო და მაინც დავამარცხე. ქალაქ ბათუმში მსოფლიო თამაშების ფარგლებში ტურნირი ჩატარდა. ჩვენ 4 პირველი ადგილისა და 2 მეორე ადგილის მფლობელი გვყავს. მინდა მადლობა გადავუხადოთ ჩვენს მწვრთნელს კახა ჭკადუას. პირველი ადგილი ავიღე, იმედი მაქვს მომავალში შედეგებს კიდევ უფრო გავამჯობესებ. სოფლიო თამაშებში მივიღე მონაწილეობა, პირველი შეხვედრა აზერბაიჯანელთან მქონდა, ორივე შეხვედრა ნოკაუტით მოვიგე. კმაყოფილი ვარ ჩემი შედეგით. შინაგან საქმეთა სამინისტროს სამეგრელო ზემოსვანეთის პოლიციის დეპარტამენტის სენაკის რაიონული სამართველოს თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიულ საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად 1943 წელს დაბადებული პირი ცეცხლსასროლი იარაღის და საბრძოლო მასალის უკანონო შეძენა შენახვის ბრალდებით სენაკში დააკავეს. სამართალდამცველებმა დაკავებული საცხოვრებელი სახლის და ეზოს მდებარე დამხმარე ნაგებობის ჩხრეკისას AK-74 მოდელის ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღისგან სტარულად დამზადებული იარაღი, 545 საბრძოლო ვაზნა, 5 მჭიდი, 11 ელექტროკაფსულ დეტონატორი, 4 ჭური და 1 ხელყუმბარა ამოიღეს. გამოძიება ცეცხლსასროლი იარაღის და საბრძოლო მასალის მართ საწინააღმდეგო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს. დაკავებული საცხოვრებელი სახლის და ეზოში მდებარე დამხმარე სათავსო ჩხრეკისას ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღი და საბრძოლო მასალები ამოვიღეთ. გამოძიება ცეცხლსასროლი იარაღის და საბრძოლო მასალის მართლაცინააღმდეგო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს.